Negativi აგრძელებს რუბრიკას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები. Ამჯერად ჩვენი კაბერის ობიექტივში ჩინური სახლი მოხვდა. Чинури сахли Тамармебис кучазе 57 номерში მდებარეობს და ისტორიული ცნობების მიხედვით 19 საუკუნის ბოლოს 1900-იან წლებშია აშენებული. შენობა საცხოვრებელი მიზნებისთვის აშენდა და როგორც ისტორიკოსები განმარტავენ, თავდაპირველად ვინმე მარიამ ჩუბინიშვილი დათიაშვილის მფლობელობაში იყო. მოგვიანებით კი სახლი ჟანიო ჯოხაძის საკუთრებაში გადავიდა. Თუ რატომ ჩინური სახლი სახელწოდებასთან დაკავშირებით კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს წარმომადგენელი განმარტავს. Ჩინურს ეძახიან ორი ვერსია გვაქვს ამასთან დაკავშირებით. Პირველი ვერსია არის ის, რომ ჩინელი მუშები იყვნენ და მეორე ის, რომ პაგოდის მსგავსი დაშენება აქვს, რომელიც ჩინურ სტილში არის შესრულებული და შეიძლება ეს ვარიანტი უფრო არის, რომ აი ამიტომ ეძახიან ჩინურს. სახლს ჰქონდა დიდი ბაღი წინ, შემდეგ უკვე ქუჩა, როდესაც გაფართოვდა და გადიდდა თამამების ქუჩა შეეწირა, ანუ ის ბაღი შეეწირა ამ ქუჩის გადიდებას და ძალიან მშვენიერი რაღაც ბაღი ქონია წინ. თვითონ ეს არის ფრანგული მოდერნის შესანიშნავი ნიმუში, დასრულებული კომპოზიცია ყველა მხრიდან, ერთსართულიანი შენობა, რომელიც მოვიდა დღემდე, ნუ 100 წელზე მეტის არის ეს შენობა, ყარად დგას და არაჩვეულებრივ მდგომარეობაში არის, ნიმუში არის ძალიან კარგი. ამჯერად სახლი ისევ კერძო საკუთრებაშია. მისი ნაწილი ქირავდება, ხოლო ნაწილში სხვადასხვა ორგანიზაციები და გასართობი დაწესებულებაა განთავსებული. სამწუხაროდ, როგორც ადგილზე მისვლისას განგვიმართეს შიდა ინტერიერი, მთლიანად შეცვლილია და ძველი დეკორისაგან არაფერია შენარჩუნებული. მიუხედავად ცვლილებებისა თუ იმ ზიანისა, რომელიც სახლს წლების განმავლობაში მიადგა, ის მაინც ინარჩუნებს სილამაზეს და არ კარგავს ქუთაისის ერთ-ერთი არქიტექტურულად გამორჩეული ძეგლის სტატუსს. თამარ კავთარაძე და საბა თაუბერი. Телекомпания Мега ТВ-сатвис.